კალაძემ გადადგეს. მორალური პასუხისმგებლობა აიღოს კახი კალაძემ და გადადგეს. მე აღარ მსურს ვიცხოვრო სიკვდილით სავსე ქალაქში. ჩვენ მოთხოვნა არის რომ გადადგეს ხახა კალაძე. მე როგორც ახალგაზრდა სტუდენტს არ მსურს რომ ტრაგედიებით სავსე ქალაქში ვიცხოვრო. საზოგადოების დიდი ნაწილი მეორე დღეა კახა კალაძეს აქციებით ახსენებს რომ შემზარავ ტრაგედიაზე ერთ-ერთი მთავარი პასუხისმგებელი პირი სწორედ ისა. კალაძემაც როგორი რაღაც ხო ხო თუ ჩემი ბრალეულობა დადგინდება მზადوار პასუხი ვაგო აი თუ რას ნიშნავს ხო აი თვითო ვერი აზრებს რომ პასუხისმგებლობა და დადგეს ანუ თავის დანაშაულს ვერ ხედავს ამ პროცესებში და თუ ვერ ხედავს ჩვენ აუცილებლად დავანახოთ სამოქალაქო და პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებმა თბილისის მერიასთან საგანგებო განცხადება გააკეთეს. ადგილზე შეკრებილებმა თქვეს, რომ კორუფციაში დადანაშაულებულ მერს ვაკის პარკში მოხდარ დანაშაულს არაპატიებენ და მის გადადგომას ორშაბათს მასშტაბური აქციით მოითხოვენ. ვერც ხვდები მას რა თუ ღირს რომ დარჩეს ამ პოზიციაზე და გააგრძელოს ქალაქის მერობა ამ საზარელი ამბის შემდეგ და ნამდვილად რაღაცნაირად ადამიანური რჩევაც იქნებოდა მის მიმართ რომ დატოვოს თავისი პოსტი და ჯერ კიდევ იმედს ვიტოვებთ რომ ამ ნაბიჯს გადადგავს და რაღაცა უკანასკნელ სინდის გამოიჩენს კალაძის პოლიტიკური ოპონენტების შეფასებით დედაქალაქის მერი კორუფციულ სქემებშია ჩაფლული და ის ამ პასუხისმგებლობას ვეღარ გაექცევა. მათი თქმით, ვაკის პარკში დატრიალებული ტრაგედია კალაძისთვის მძიმედ სატარებელი ტვირთია და ეს მის პოლიტიკურ ბიოგრაფიაზე ნეგატიურად აისახება. კალაძემ უნდა შექმნას პრეცედენტი და საზოგადოებას აჩვენოს, რას ნიშნავს იყო პასუხისმგებლიანი მმართველი, ასეთია ოპონენტების აზრი. მე არ შემიძლია წარმოვიდგინო, როგორ რა ფორმით მივა ის სამსახურში და დაჭდება თავის კაბინეტში. ამ უმძიმესი ტრაგედიის მერე მერი როგორ უნდა შევიდეს იმ შენობაში, სადაც მის გადაწყვეტილება შეეწირა ბავშვის სიცოცხლე. უბრალოდ წარმოუდგენელი. სადავარც დაცული ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში საერთოდ ტროტუარზე 21 წლის ბიჭის სიცოცხლე შეეწირა ერთი წლის წინ საკუთარ სახლში ადამიანები გარდაიცვალნენ დაახლოებით ასევე ერთი წლის წინ და მართლა ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ვცხოვრობ. შვილს რომ პარკში გაუშვებს ასეებნად უნდა უთხრა რომ არაფერ შეეხოს, იმიტომ რომ შეიძლება რაიმე დაემართოს ამას ვეგუებით ქვეყანაში. არასამთავრობო ორგანიზაციების სახელმწიფო სტრუქტურებს უკვე წლებია უთითებენ, რომ კორუფციასა და თაღლითობაში მხილებულ პირებს შეწყვილებში მონაწილეობა უნდა შეუწყვდონ, მაგრამ ქართული ოცნება საპირისპიროს აკეთებს. უფრო მეტიც, შეწყვილებში მონაწილეობენ და იმარჯვებენ პირები, ვინც სწორედ სახელმწიფო შეწყვილებში აღმოჩენილი ფაქტების გამო გასამართლდნენ. ასეთია გრინ სერვისი, კომპანია, რომელიც ვაკის პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოებს აწარმოებს. ამ კომპანიის ხელმძღვანელობა კორუფციულ გარიგებებშია მხილებული. წლების წინ შეწყვილებში მონაწილეობაც აეგრძელა, თუმცა ქართულმა ოცნებამ თანამშრომლობაზე უარი მაინც არ თქვა. არ შეიძლება შავსიაში მყოფი კომპანიის კორუფციაში ბრალდებული ნეპოტისტურ გარიგებებში ბრალდებული კომპანიას მოაგებინო სახელმწიფო ტენდერები. ჩვენ ახლა ნებისმიერ მოქალაქეს უნდა გქონდეს განცდა, რომ მელიქიშვილის გამზირზე რომ გავივლი, არ გამომეცალოს მიწა ფეხქვეშ, ან თუნდაც წამებულზე რომ გავივლი, მიწისქვეშა კომუნიკაციებში არ ჩავარდეთ და უკვე ნებისმიერი ამ ხელისუფლების შესრულებული ინფრასტრუქტურული პროექტით გება კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს არის მორალური ტესტი ბატონ კალაძისთვის. მან საკუთარ თავზე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა. ლიდერობა, როცა ყოველ შემთხვევაში ამის ამბიცია გაქვს, იმას ნიშნავს, რომ ასეთ მომენტში მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც შენი ადამიანობისთვის, შენი ადამიანური ღირსებისთვის, ქართველობისთვის, კაცობისთვის, მამობისთვის არის შესაბამისი. პასუხისმგებლობის გრძნობა ან გაგაჩნია, ან არ გაგაჩნია. ამიტომაც ნებისმიერი ტიპის პოლიტიკური გადაწყვეტილება, თუნდაც დუმილი, არის პირდაპირი ანარეკლი ადამიანის სინდისის, მორალის და ღირსების. პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებისკენ კალაძისთვის მოწოდება, მე ვფიქრობ, რომ არის უშედეგო, ვინაიდან პასუხისმგებლობა რომ ქონოდა კალაძეს, რაღაც ტიპის პოლიტიკურ ნაბიჯს მაინც გადადგავდა გუშინვე. ბატონო ირაკლი, უნდა გადადგეს თუ არა კახა კალაძე, კითხავს დღეს ირაკლი ღარიბაშვილი გაექცა. უნდა გადადგეს თუ არა კახა კალაძე. ხელისუფლების წარმომადგენლები უმძიმეს ამბავს მხოლოდ სამართლებრივ ჭრილში განიხილავენ. ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელს დღეს გაუჭირდა ეპასუხა კითხვაზე. გამაგზავრების მიმდინარეობისას ხომ არ არის მიზანშეწონილი რომ დროებით დატოვოს? მოდით რა ამ თემებზე ეპასუხა. მოდით რა საერთოდ სხვა თემებზე ვართ, მადლობა.
კახაკალაძე დღეს მედიასთან არ გამოჩენილა. მან გუშინ პირობა დადო, რომ გამოძიება ყველა დამნაშავე პირს დაადგენს, თუმცა დედაქალაქის მერს არაფერი უთქვამს. მოქალაქეების, პოლიტიკოსებისა და სამოქალაქო საზოგადოების ნაწილის მოთხოვნაზე, რომ პოლიტიკური პასუხისგებლობა აიღოს და თანამდებობიდან გადადგეს. ვისაც აქვს დანაშაული, მიუძღვის ყველა აუცილებლად აგებს კანონს, მათ შორის მეც თუ მაქვს რაიმე დანაშაული, ჩათვა კანონის ნაშაულობას. შადრევანი, რომელიც გუშინ ტრაგედიის მიზეზი გახდა, კახაკალაძემ და დედაქალაქის საკრებულოს თავმჯდომარემ ინციდენტამდე საათებით ადრე გახსნეს. დღეს კი ვაკის პარკში ასეთი სურათია. წარწერა ხელისუფლების საყურადღებოდ.